Შოთა რუსთაველის პერსონაჟები თამარის ეპოქას, ოქროს ხანას აცოცხლებენ. Უყვარდა თუ არა შოთას დაფარული გრძნობით მზის დამწუნებელი თამარი და პასუხობდა თუ არა მეფე იგივე გრძნობით. Არიან თუ არა შოთასა და თამარის პროტოტიპები ვეფხისტყაოსნის გმირები. Მითისა და რეალობის გასამიჯნად მე-12 საუკუნეში გადავიდეთ. Când ați albat șoata spirovne bisidumale ba amareps, visi biografii sculeva sam si uge ci vermova herhept. Soret biografiul licnobe bis simțiris gamo, pasuhik i troze u guardatuara șoata stamari, pirol rikši pe prist aosan și unda veziot. Șavi tetrze ar stațelili. Roma stamar me pe uars. Ese tipacti. Meore. Dațelili ar cargat. Anu, ise tic znobit romli simulațiari zalien zneli. Igia ჩემის სიცოცხლე. Უცხალო ვითა ჯიქია. Მისი სახელი შეფარვით ქვემორე მithkobs მიქია. Თამარ მეფე ტექსტში ნახსენები არ არის. მაშალემე თამარ მეფის შეფარულ ქებად ნაგულისხმები აქვს რუსთაველს, თინათინის ბიოგრაფია და ნესტანის ბიოგრაფია. Თინათინი და ნესტან დარაჯანი რომ თამარის პროტოტიპები არიან, მკვლევარების დიდი ნაწილი დარწმუნებულია. Ასე რომ ლეგენდა ვეფხისტყაოსნის პროლოგშივე იღებს სათავეს. Საშუალო ტანის შავთვალა, თმაგიშრიანი მზეთუნახავია სხვადასხვა ისტორიული წყაროებით ხელმწიფე თამარი. Სილომაზით მხეცებსაც კი ატყუებს. Სხვაზე არესვა მეფესა, მართ ოდენ მარტო ასული. Სოფლისა მნათი მნათობი, მზისაცა დასთა დასული. Man mistam ჭვრეთთა წაუღის გული გონება და სული. Ზეთუნახავი თინათინის გამეფება ზედმიწევნით იმეორებს თამარ მეფის ტახტზე ასვლის რეალურ ამბავს. Ამ ისტორიულ თარიღს უკავშირებს პოეტი დავით დეფი თამარისა და შოთას სიყვარულის ერთ-ერთ ვერსიასაც. ზე მისგან საწუნარია. Ყველა დიდი ამბავი არის რა თქმა უნდა კითხვის დამსმელი და თავის თავშივე პასუხის მატარებელი. Იყო თუ არა დევნა ბატონიშვილი შეყვარებული თამარში და იყო თუ არა დევნა ბატონიშვილი თამარის ბიძაშვილი, მისი მამის გიორგი მესამის ძმის შვილი, სწორედ შოთა რუსთაველი. კაცების დაწერა რაღაცა აუხსნელი ფენომენი პოეზიისა და ზოგადად საკაცობრიო ჰარმონიისა. ისტორიულ წყაროებში ერთ-ერთი ვერსიით სამეფო ტახტი თამარ მეფის ბიძაშვილს დემნა ბატონიშვილს ეკუთვნოდა. ქალის ტახტიდან ჩამოსაგდებად დემნას გიორგი მესამის წინააღმდეგ შეთქმულება მოუმზადებია. გადმოცემით მისთვის თვალები დაუთხრიათ და დაუსაჭურისებიათ. თამარის ალბათ ხელშეწყობით მოხდა რომ დემნას არაფერი არ დაემართა, მას ასწდა ეს საჯელი თვალების დათხრა და მსგავსი წამება. Îi pirobit vom izgana cu zodam, mepe bas izgahte bodam, mepe izdarce bodam, mepe izikne bodam, mepe sa cartolosi. Ogon tu demna sara peri ma uido da, mișe oarebus, mis mijnurs, mis cats lomelis masa se zalia nu guarda. Ერთ-ერთი ვერსიით დემნა ბატონიშვილი ინდოეთში გადახვეწილა, ვეფხისტყაოსანიც იქ დაწერილა. Თამარ მეფეს აი ამ სიყვარულს ის ესე წინ უფენს მთელ ქვეყანას, მთელ დედამიწას საქართველოს სახით და ამაღლებს საქართველოს. ქმნის დიდ სახელმწიფოს, ზუსტად ისეც როგორც ჰქონდა მამამის გიორგი მესამეს და ზუსტად ისეც როგორც ჰქონდა მის პაპას დავით მეოთხეს, დავით აღმაშენებელს. მთელი ეს ენერგია უკვე დემნასი წავიდა ვეფხისტყაოსანში, თამარის კი წავიდა საქართველოს უკვდავებაში. ორივემ გააუკვდავა თავისი სიყვარული, ერთმა ქვეყნით და მეორემ პოეზიით. დაიჩოქა თამარის წინ მისინ მუხლი მოიყარა, დედოფალმა გაიღიმა და ცრემლები გადმოყარა. ეს თითქოს უბრალო უნდა თქვა ცრემლები გადმოყარა. ჩემი აზრით აქ აკაკი მჩადო ის აზრიც, რომ თვითონ დედოფალიც თანა უგრძნობდა მას. თამას კოჭანტირაძე ვერსიას, რომ დემნა ბატონიშვილი რუსთაველია არ ეთანხმება, თუმცა შოთას, რომ თამარი უყვარს ეჭვი არ ეპარება. Არგუმენტი მაქვს იმისი, რომ რუსთველი გამიჯნურებული არის თამარზე, ოღონდ მიჯნურება მაღალი გაგებით, აი იმ გაგებით, რომელზედაც თვითონ რუსთაველი ბრძანებს, რომ იგი სხვა, სიძვა სხვა, შოუდევს დიდი მზვარი, ნუ რუინ გარევთ ერთმანეთს, აქ ეს მათ ჩემი ნაუბარი. Აი ის ფრფენვა, ტრეფიალება,
რომელიც არის სულიერ საწყისებიდან აღმოცენებული, აი ამით ის უეჭველად იყო გულმოწყლული. მე რუსთველი ხელობითა ვიქმსაქმეს ამადარი. ვის მორჩილობ ჯარის პათა, მისთვის ხელობ, მისთვის მკვდარი, დაუძლურდი მიჯნურთათვის პლაწამალი არსითარი, ანუ მომცეს განკურნება, ანუ მისამეს ამარი. ვეფხისტყაოსნის სწორედ ეს სტროფი მურმან თავდიშვილის მოსაზრებით აბნევს მეცნიერებს. თვლის, რომ ვეფხისტყაოსანი სპარსული პოემების პროტოტიპად დაიწერა და პროლოგის მერვე სტროფი, რომელიც ეჭვის საფუძველს ბადებდა, თამარს არ ეკუთვნის. აი ამ სტროფიდან მოდის ეს გაუგებრობა და ეს სტროფი ვის ეკუთვნის, ეს უნდა გავარკვიოთ. თამარს თუ სხვას? აი ნახეთ ახლა, პირველ სტროფში რუსთველი ღმერთს აქებს, აღარ მოიყვანთ ახლა და დაამთავრა ღმერთს საუბარი. მეორე, მესამე და მეოთხე სტროფში დავით სოსტანია შეგებული, შემდეგ თამარია და შემდეგ ორივე ერთად, სამ სტროფში. ამის შემდეგ თამარი ხსენება არ შეიძლება რომ იყოს და არც დავით სოსტანის. პატრონები დამთავრდა. რა იწყება მეშვიდე სტროფში? ეს ხომ დაამთავრა რუსთველმა, მეშვიდე სტროფში იწყებს პერსონაჟზე ლაპარაკს და ამბობს მეშვიდე სტროფში: მო დავსხდეთ ტარიელის თვით ცრემლი ვდი შეუშრობელი და გადავიდა ცენტრალურ პერსონაჟზე, ტარიელზე და მათ სამთა გმირთა ნათობთასე. მაშინ ამის შემდეგ ყოვლად წარმოუდგენია თამარზე იყოს რამე და აი ტარიელს ეხება ეს სტროფი, სწორედან ესთან დარეჟანს. დაუძლურდი მიჯნურთათვის, მიჯნურისთვის კი არა, მიჯნურთათვის პლაზამალი არსით არის, იგი ტარიელიდან ესტანი ერთმანეთს ეძებენ და ვერ პოვლობენ და წამალი მასთვის არსად არის და მეც ღმერთო, ან ისინი განკურნე, ისინი ერთმანეთს შეახვედრე, ან მე სამარე გამითხარი. ასე რომ ეს მერვე სტროფი, რომლის გაუგებრობაც არის სათავე ამ ლეგენდისა, მიემართება არა თამარს, არამედ ტარიელს. მე ესე მგონია, რომ იგი ეთფოდა თამარს როგორც წმინდას. ქეთიმატაბელის შემოქმედება მეტწილად რუსთაველის პერსონაჟებს ეთმობა. უძველესი ხელნაწერებისა და ესკიზების დახმარებით ვეფხისტყაოსნის პერსონაჟებს მხატვარი თითქმის ყოველდღე საკუთარ სახელოსნოში აცოცხლებს. ფიქრობს, რომ შოთასთვის თამარი მხოლოდ წმინდა ხატება იყო. თამარი უნდა როგორც წმინდანი, როგორც საზეო სიყვარული უნდა უყარდეს, ეყარებოდა შოთას, იმიტომ რომ ეს სხვა სული, სხვა მისწრაფებების ადამიანები, სხვა ფიზიკური სხეულის. შოთა რუსთაველის ბიოგრაფიულ ცნობებს ჩვენამდე რომ მოიღწია, ალბათ ეს ლამაზი ლეგენდაც არიერწებებდა. ვინ იცის, მისი პიროვნების ისტორიიდან უკვალოდ გაქრობაც თამარისადმი თრფობის მიზეზით მოხდა. იყო თუ არა პოეტი მეფე თამარზე გამიჯნურებული? ზუსტი პასუხი ვერც ჩვენ დავადგინეთ და ფაქტია, მატიანემაც ჯადოსნურ იდუმალ საიდუმლოდ დატოვა.